სკოლის პედაგოგი 10 კლასში განხორციელებულ კომპლექსურ დავალებაზე მიდა. თქვენი ყურადღება შევაჩერო, რომ 10 კლასში მყავს 23 მოსწავლე და 23 მოსწავლიდან კომპლექსური დავალება თითქმის ყველამ განახორციელა. ეს ის პერიოდია, როდესაც სკოლას ამთავრებენ, ბოლოში შემოვინახეს კომპლექსური დავალება და ბოლოში შევაჯამე ფუნქციები. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საკვანძო საკითხებია ფუნქციები მათემატიკაში და მინდოდა გათიცოდნა მიმართულებით კიდე უფრო გამეცადა. მოკლედ გავიხილეთ საკითხები, ფუნქციათა ოჯახები, გრაფიკის გარდაქმნები, გარდაქმნების გამოყენება წრფისთვის, პარაბოლისთვის, ჰიპერბოლისთვის, ფსx-ისთვის და x-კუბისთვის და აგრეთვე ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ფუნქციების გრაფიკების აგება ტექნოლოგიების გამოყენებით და მათი ანალიზი. მოკლედ გეტყვით პირობას, ანუ აქ მინდოდა რომ შეექმნათ ორიგინალური ნახატი მათემატიკური ფუნქციების გრაფიკების გამოყენებით. ნახატი უნდა შეიცავდეს თქო შემდეგი ფუნქციის გრაფიკებს მინიმუმ ერთხელ. ეს იყო წრფივი ფუნქციის გრაფიკი, პარაბოლა, ჰიპერბოლა, x კუბი, ფსx-ი და ასე შემდეგ. მე სამუშაოდ მივუთითე მათ დესმოსი, იმიტომ რომ ორი სემესტრი მანამდე ჩვენ მუშაობდით ონლაინ და ასე თუ ისე ჯერჯერობით მათ გავაცანით ახალი პლატფორმა მინდოდა ამ კომპლექსური დავალების ფარგლებში, რომ ცოდნოთაც ეს იყო დესმოსი და საკმაოდ სწრაფად აითვისეს. ანუ დესმოსში აქ საჭიროების სამებ შეგვიძლიათ ამ სხვა ყველა პლატფორმაზეც ასეა. შეგვიძლია მიგვეთითებინა შუალედები და ეს მოცემული ფუნქციის გრაფიკებს, რომლებსაც ისინი არჩევდნენ, ამ შუალედში დაიბეჭდებოდა და ამის მოჭრა შეეძლოთანო. ძალიან მარტივად დაახლოებით 5 წუთში გავაცანი დესმოსი როგორ მუშაობდა. ძალიან კარგად უღებენ ხოლმე ბავშვები ტექნოლოგიებს ალღოს და სანამ მე რაღაცა რესურსი ბოლომდე გავარჩიო ხოლმე, ამათ უკვე ბოლოში, ესენი უკვე ბოლოში არიან გავლილი. ამ მხრივ ესენი არ ჩამორჩებიან და დარწმუნებული ვარ თქვენი მოსწავლეებით ამ მხრივ ძალიან კარგად მუშაობენ, ამიტომ ხშირად ვიყენებ ხოლმე მე მათ შესაძლებლობებს და განსაკუთრებით საშუალო საფეხურზე, როცა ისე უდგებიან კრიტიკულად კომპლექსურ დავალებებს, ყველას არ მოსწონთ რაღაცა კომპლექსური დავალება, ვციგებ ხოლმე რომ შევახალისდეს კომპლექსურები ტექნოლოგიების და მათი ინტერესი აი გამოვიწიო ხოლმე. მოკლედ მიუთითე რა 5 წუთის განმავლობაში აუხსენი სად როგორ რა უნდა დაეწერა და CV იყო 23 კაციდან 23-ე რაღაცა პროდუქტი რაღაც დონეზე შექმნა. ესე იგი საკვანძო შეკითხვები ეს იყო როგორ არის შესაძლებელი რეალური პროცესის მათემატიკური მოდელის წარმოქმნა ალგებრის მეშვეობით და როგორ გვეხმარება ტექნოლოგიები მათემატიკური მოდელის შექმნაში. თქვენთან არ ვიცი როგორ არის, მაგრამ ჩემს რეალობას გეტყვით, რომ როცა განავითარებ შეფასება საშუალო საფეხურზე ვიყენებ ხოლმე, იქ ისეთ შედეგს ვერ ვდებ, ისეთ შედეგისკენ ვერ მივდივარ, როცა ვინემ განსაზღვრო შეფასებას ვიყენებ. ამიტომ საშუალოზე მაინც მჭიდება ხოლმე განსაზღვრო ყველა შეფასება, უპრიანიც არის, ასე ფიქრობ საშუალო საფეხურზე, ოღონდ აქ კონკრეტულად, ანუ ზუსტად უთითებ ხოლმე რაში გაფასებ, რაში რას გიწერ და ეს როცა წინასწარი ციან ხოლმე, უფრო მობილიზებულები არიან. როგორ დავიწყე ახლა ამ კომპლექსური დავალების განხორციელება? პირველადაც გავაკეთე გავაცანი კომპლექსური დავალება, რა უნდა, რას ველოდი მათგან და პირველადაც გავაკეთე გაცნობის შემდეგ ის იყო სადიაგნოსტიკო ქვიზი. შედეგები იყო ასეთი, რომ მოსწავლეთა უმრავლესობას არ ახსოვდა სამწუხაროდ ფუნქციის განმარტება, მაგრამ როგორც კი თვალი მოკრეს, წრფივი და კვადრატული ფუნქციების ანალიზურ ფორმებს გაახსენდათ, როგორ იგებოდა ფუნქციის გრაფიკები. ანუ არ იცოდნენ მათემატიკური ცნებები, მაგრამ იცოდნენ მასთან დაკავშირებული მათემატიკური ოპერაციები. ჩემთვის ახლა უკეთესი იქნებოდა ნაკლები შრომას დავხარჯავდი ეს პირიქით, რომ ყოფილიყო, მაგრამ შედეგები ასეთი იყო. მეორე ეტაპზე ანუ წინარე ცოდნა გავიაქტიურეთ, გავიხსენეთ საკითხები, რომელიც ჩვენ მეცხრე კლასში ფუნქციებთან დაკავშირებით ვისწავლეთ. მესამე ეტაპი ეს იყო ახალ საკითხებზე მუშაობა, დავამუშავოთ საკითხები გარდაქმნა როგორ ხდება, რა უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ფუნქცია ჰორიზონტალურად იმოძრაოს, ვერტიკალურად იმოძრაოს და ასე შემდეგ და ბოლოს სანამ კომპლექსურ დავალებას ჩავიბარებდი, კიდე ერთი ქვიზი ვაწერინე, კიდე ერთი ტესტი გავაკეთე, რომ მე თვითონ გამეზომა პროგრესი, აბა რა ახსოვდათ და ეხლა რა ახსოვთ. და შედეგებმა მაჩვენა, რომ გაიხსენეს ფუნქციის ცნება, დახოცეს პროცედურული ცოდნა, თუმცა მაინც მქონდა ზოგიერთი ფუნქციის სიღრმისეული გააზრების პრობლემა, აი კონკრეტულად ასეთ გააზრებებს ვთქვა. აი მაგალითად, როცა მივცემდი, რომ ამიგეთ სიტყვაზე y x პლუს 2 კვადრატში ამ ფუნქციის გრაფიკი, ესენი იწყებენ ამის გაშლას, მერე კოეფიციენტების ამოწერას, დისკრიმინანტი და ასე შემდეგ. აი ამ გააზრებაზე ვსაუბრობ, ეს არ ქონდა და ნუ ამან მომცა მერე მე კიდევ ერთი სიგნალი, საერთოდ და წამემართა მუშაობა. დავიწყოთ კომპლექსურ დავალებებზე და
დავალებების ჩაბარება ბოლო ეტაპზე, პროდუქტები ბავშვებმა ონლაინ გამომიგზანეს ლინკებით, თუმცა არ მიმიგითებია უთხარი, სკრინები ჩამიყარეთ, და ამათმა მარტივად მოძებნეს ეს ლინკები, როგორ გადმოეშვათ ჩემთან, ანუ ზოგმა ასეთი პროდუქტები მომცა, დაგათვალიერებინებთ ახლა, როგორი შედეგები დადეს ამ ბავშვებმა და აი, როცა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა დავიწყე, ალბათ თქვენთანაც იქნებოდა მსგავსი პრობლემები, ყოველთვის ზოგიერთი მათგანი ცდილობს ხოლმე, რომ ამ დავალებას ძალიან სწრაფად მოუღოს ბოლო და მალე მოიშოროს პასუხისმგებლობა თავიდან. ამიტომ მეორე დღესვე, როცა უთხარი, რომ დესმოში რაღაცა ნახატები უნდა ამიგოთ ამ კომპლექსური დავალების ფარგლებში, თქო, ადგენ და მომიტანეთ ასეთი კომპლექსური, აი ესეთი შედეგები. სამბედნიეროდ შემიძლია მათი ავთენტურობის შემოწმება და აღმოჩნდა, რომ ზოგიერთ მათგანმა პიტაპი ფორმულა მოაკოპირა, ჩასვა, ზოგმა სურათები ამოიღო, ფორმულები კი არა, გაუკადრისა და პიტაპი სურათები მომიტანა, რა თქმა უნდა, ისინი დაუბრუნე უკან და ზოგიერთმა შეძლო მისი გამოსწორება, ზოგიერთმა ვერ შეძლო, ერთ-ერთმა ბავშვმა რაც შეძლო იყო და აი ამ სმაილს დაამატა ქუდი, ფუნქცია, აი ქუდის დამატება შეძლო ამ თავისი საკუთარი ხელით. მოკლედ დაგათვალიერებინეთ ახლა დანარჩენ ამუშევრებსაც. აი ნახეთ, ჩვენ მეათე კლასში ტრიგონომეტრიული ფუნქციები არ გვისწავლია, მაგრამ წინასწარ მოვიძიე მასწავლებელო ტრიგონომეტრიული ფუნქციები რა ფორმებით არის, თო იმასო მასვეს უფრო შეესაბამებოდაო და ჩამისვა, ეს არ მითქოს არაფერი, პირიქით მადლობა გადავხადე, იმიტომ რომ ამით მოტივაცია აქვს ახლა, რომ ტრიგონომეტრიაზე რო გადავალთ მე 11 კლასში, ფუნქციის გრაფიკა, სინუსოიდა და კოსინუსოიდა რო ვისწავლით, წინასწარ რაღაცა მოტივაცია აქვს უკვე. აგერ ნამუშევრები მინდა გაჩვენოთ, ზოგმა ინტერვალში ჩაატია, ზოგმა ვერ ჩაატია, ზოგმა ფერები გამოიყენა, ზოგმა ფერების გამოყენება საჭირო დარჩა თვალა. მოკლედ ნამუშევრები არის იმის მიხედვით, ვინ ვის როგორი ფანტაზია ჰქონდა და ვის როგორი მათემატიკური შესაძლებლობა ჰქონდა ფუნქციებთან და ფუნქციის გრაფიკებთან, მათ გარდაქმნებთან დაკავშირებით. ეს არის ჩემი ფავორიტი ნამუშევარი, რომელსაც რომელიც პრეზენტაციასაც ყველაზე დიდი დრო დააუთმეთ, იმიტომ რომ თავიდან სიმართლე გითხრათ, ეჯუში ემეპარა შეიძლებოდა თუ არა ეს მას გაეკეთებინა, მაგრამ როდესაც ასიტყვებდა თავის კომპლექსურ დავალებას ისე კარგად ჩამოაყალიბა ყველაფერი, ისე კარგად გამისაზრა გამოყენებული ფუნქციები, დასახელებები, შუალედები, დადებითობა, უარყოფითობის შუალედი და ასე შემდეგ, მე სიამოვნა. შესაბამისად აბსტრაქტულ დონეზე გავიყვანე ეს გოგო. ეს არის მოკლედ ჩემი გოგო ბიჭების ნამუშევრები. არ არის ახლა ყველა ისეთი ნამუშევრები, რომ ძალიან მოსაწონი იყოს, აი ზოგიერთმა მაგალითად, აი საქსე მეტი ვერ გააკეთა ვერაფერი, მაგრამ ამითაც მოყოფილია, იმიტომ რომ ესენი არიან ბავშვები პრესტიჟულზე, რომელიც გავიმოვიყვანე, ანუ და სოლოს მიხედვით შევაფასე და შესაბამისი შეფასებები მივეცი მათ, აი ესეთი ნამუშევრებია კიდე. მოკლედ ამ მოსწავლემ, რომელმაც ვერ გააკეთა და რაღაცა ტექნოლოგია კარგად გამოიყენა, მაგრამ ში მადლობელი ვარ, მაგრამ ფუნქციის გრაფიკები ვერ აკვ, ანუ ვერ გამოიყენა ის ხო პირობაში ხომ ქონა მითითებული, რომ პარაბოლა ერთხელ, ჰიპერბოლა ერთხელ, მინიმუმ ერთხელ, ამან ვერ ქნა, რაც შეძლო ეს იყო, ანუ რეკომენდაცია მივეცი ეს, რომ ეს პრესტრუქტურულზე გავიყვანე სოლოს მიხედვით, ანუ დავსვი სოლოს მიხედვით. რეკომენდაცია იყო ის, რომ ვაფასებ თქო შენს პასუხისმგებლობას, პროდუქტი გააქვს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესი შექმნა შეგეძლო, ვერ დაიმორჩილე ნახატის შედგენისას საჭირო გრაფიკის ნაწილები, გაგიჭიდა მათი გადაადგილება, ანუ ვერ მიხვდი როგორ გადაიქნება ფუნქცია, როგორ ტრანსფორმაციას განიცდის, ცნობ მხოლოდ თვი ფუნქციის გრაფიკს ამ გამოცდილებით, რაც ახლა დააგროვე თქო, სადე შეესნახაც პარაბოლა და ჰიპერბოლა მაინც დაამატორო და ცოტა უკეთესი შედეგიო დადო თქო. ვიცი ამ ბავშვის შესაძლებლობა და იმედია უახლოს მომავალში მუშაობის შედეგად უკეთეს შედეგებს დადებს. აი ეს ნამუშევარი მინდა ეხა გაჩვენოთ შეფასებისთვის. რა მოხდა ეხლა ამ ბავშვთან? საკლასო აქტივობების დროს, როდესაც გავს აქტივობებს ვაკეთებ, ყველაფერს კარგად აკეთებ და მაგრამ როცა მივადექით უშუალოდ აბა პროდუქტი ჩამაბარეთ, რა აღმოჩნდა, რომ არ აქვს გაკეთებული, ვერ დააკავშირა, ანუ რაღაცა თეორიული ცოდნა ჰქონდა, დარწმუნებული ვიყავი, რომ პრაქტიკული ცოდნაც კარგი ჰქონდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ შესრულებისას ვერ დააკავშირა გამოყენებული საკითხები და შედეგები ერთმანეთს და ვერ მიუთითა ინტერვალი, ვერ გაერთიანა პრობლემის ნაწილები, დასჭიდა კიდე დამატებითი ინსტრუქციები და მხოლოდ ამის შემდეგ შეძლო დავალების შესრულება. სამაგიეროდ პრეზენტაცია გააკეთა უკვე ამ მითითებების შემდეგ ძალიან კარგად. შესრულებული, ანუ შესრულებისას, გასიტყვებისას ისაუბრა კარგად, ჰქონდა მითითებული ეს
განსაკუთრებული რომელი იყო მნიშვნელობათა სიმრავლეების სადიკოთი თეოლი ფუნქციისა და ასე შემდეგ. რეკომენდაცია მივეცი რომ მომწო, ანუ როგორ განმარტებელ შეფასება მივეცი წერილობით, მომწო შენი ცდელობა თქო, ნახატი ვიზუალურად ლამაზია, თუმცა გამიჭიდა მისთვის რაიმე შინაარსობრივი სახელით დარქმევა, ჩვენი ერთ-ერთი პირობა კომპლექსურ დაავლებაში იყო ის რომ რაღაცას გაუდეს და ვიზუალურად რაღაცის მსგავსი იყოს, თუმცა ამას ვერ პასუხობდა. მოდი და ანუ ამ ბავშვს ძირითადად რაც გაუჭირდა ეს იყო თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება, გარდაქმნებში მოიკოჭლებდა, ინტერვალის მითითებები გაუჭირდა და ნახეთ აი მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე აღო ფუნქციის გრაფიკები. მოდი ამ საკითხს დაუბრუნდეთ ხო, ძალიან ცოტა დაგჭირდა სიღრმისეულ გააზრებამდე ისეთი ვეჯიცია რომ ცოტა ოდნავ მითითების შემდეგ ეს ბავშვი რაღაცა უკეთეს შედეგს დებს, მაგრამ არც ერთი კომპლექსური დავალება არ შეურსულებია ისე რომ მითითება არ დასჭირვებოდა თანაც ხანგრძლივი. Ну, ერთ-ერთი ბავშვი ეს იყო. შემდეგი აი პიკაჩუ, რომელმაც გააზრებულად შეასრულა კომპლექსური დავალება, ფუნქციის გრაფიკები და მათი გარდაქმნები კარგად დააკავშირა ერთმანეთთან, ასტალტნებებს დაუკავშირა, თეორიულ და პრაქტიკულს დაუკავშირა. მოკლედ ძალიან კარგად გააკეთა ყველაფერი, გავიყვანი აბსტრაქტულ დონეზე. ზოგადად ძალიან მიჭირს ხოლმე აბსტრაქტულ დონით შევაფასო ბავშვი, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი მოსწავლე და იმედი მაქვს, რომ ძალიან ახლო მომავალში აი მათემატიკოსებს კარგად გავაცნობს ეს ბავშვი თავს, იმიტომ რომ ძალიან კარგი შესაძლებლობები აქვს. ძალიან კარგად იმუშავეთ, ხო, მომწონს შენი პროდუქტი, გააზრებულად გაქვს ნასწავლის საკითხები, სიღრმისეულად შეგიძლია ანალიზის გაკეთება. შენ ასეთი ძალისხმევას თუ კიდევ გამოიჩენთ, ხო, კარგი შედეგები გექნება, ხო, აბსტრაქტულ დონეს არ უნდა დაუკარგოთ წინსვლის საშუალება. ეს იყო მოკლედ ის კომპლექსური დავალება, რომელიც მე თქვენთვის მინდოდა წარმოვედგინა. ზოგადად საშუალო საფეხურზე ძალიან ფრთხილად ვარჩევ ხოლმე კომპლექსურ დავალებებს, იმიტომ რომ ამ საფეხურზე ისეთი ასაკი აქვს, თუ არ მოეწონათ რაღაცა, არ ვაკეთებ. ამიტომ არ მინდა ხოლმე ასეთი რაღაცა მოხდეს და მინდა რომ თვითონ წამოვყვენ, თვითონ იმუშავონ ხოლმე და აი იყვნენ ისეთი ბავშვები, რომლებიც სხვა კომპლექსურ საცაგნებში მეუბნებიან, რომ ამან ის გაგიკეთა, კი გამიკეთა. იმიტომ რომ დაინტერესება გამოვიწვეთ და ასე შემდეგ. ეხლა ველოდები თქვენს შეკითხვებს. გისმენთ არჩი. მადლობა ქალბატონო ჯული, ესეთი კარგი კომპლექსური დავალებისთვის, იმიტომ რომ ფუნქციის გრაფიკებიც ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თემა არის ხოლმე და თუ იყო ან შემდეგში თუ აპირებთ რომ მაგალითად ფუნქციის გრაფიკების ანიმაციით იყოს წარმოდგენილი ეს კომპლექსური დავალება, ან თუ ეხლა რას გავაკეთებდი მომავალში, ან შემდეგ მე-10 კლასიც მეყოლება და როგორ გადავაკეთებ ამ კომპლექსურ დავალებას, ზოგმა ისე სწრაფად გააკეთა, თანაც კარგად გააკეთა, სიღრმისეულად გაიაზა საკითხები. ეხლა უკვე აქ ჩავდებ პირობას, რომ თან გასაზღვრული შეფასებითაც ვაპირებ, რომ შევაფასო, რაღაც ანიმაცია გააკეთოთ, იმიტომ რომ ამისი რესურსი მათ ნამდვილად აქვს. ერთი გზას დაანახებ ამ ტექნოლოგიებში და აი მეორე დღეს ისე აღწერენ ყველაფერს ჩემზე კარგად. ხო და ამას ვიყენებ ხოლმე საჩემისოდ ყოველთვის და იმიტომ რომ შეუძლიათ და ჩავდეთ მაგასაც აუცილებლად. კარგი, მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, ჯული, დიდი მადლობა. თან ახლა მე-10-ში არ ვარ განებიურებული ასეთი კომპლექსური დავალების რესურსებით და რაღაცა ესეთი სიახლეც იყო თითქოს ამ ფონზე და ძალიან საინტერესო და სასიამოვნო. კი ბატონო, მოკლედ ეს იყო ჩემი გოგობიჭების ნამუშევრები და შესანიშნავი. კითხვები გაქვთ, ალბათ ხელში წეთ მაკა, გისმენთ. არა, ერთი იმეც მინდა უბრალოდ დავამატო, ჯული. ეს ახლა ყველასთვის ცნობილია, ჯული ვინც იცის, რომ ნაკლები თამასა ჯულისგან გამორიცხულია. უბრალოდ ერთი რაზეც დავფიქრდი, კარგი იქნებოდა, რომ ეხლა ვიყო იმ კლასში, სადაც ასე მასწავლიან ფუნქციებს, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ მათემატიკის ჩვენი მოსწავლების პერიოდი ახლა ტექნოლოგიებით არ იყო განებიურებული და ნამდვილად ვისურვებდი ახლა ამ მიმართულებით თავიდან ყოფილიყავი მოსწავლე ამ შემთხვევაში ჯული, ჩემი მასწავლებელი. არა, არა, ელო, ამიტომ გაგეჯიბრები ამ შემთხვევაში მე ჯულის მოსწავლე უნდა ვიყო. მადლობა ჯული. ეი, მე მგონი ყველანი აქვართ, არა? პირველ პანელზე მოვიყარეთ თავს. ჩვენ კიდე დაგვრჩა 3 მოსწავლე. ის ჩვენს ადურა. ის არის ჩვენი შიდა შეხვედრა ხო არ არის? არა, ისე გამოვიდა ქეთი, რომ მე მგონი მართლა ყველანი აქვს. ხო, ისე გამოვიდა. ხო, ჯული, მე ისედაც ვიცოდი, რომ ეს გაკეთებული ქონდა ძალიან კარგია. სხვებსაც ეხლა შემოვედი და პირდაპირ მაინდამაინც ჩვენზე შემოვედი. არა, ისედაც ვიცოდი შენი ეს ამბავი და
მადლობა. ჯულია და სულ პროგრამებსაც აწერინებს ხოლმე და აპილოტირებს ყველაფერს და ძალიან მიხარია. მადლობა. განძი, განძი ყავს, განძი. გავაგრძელოთ მაშინ, ხო? კი, გავაგრძელოთ. ნებართ. შემდეგი მოხსენებელი ჩვენი არის მაკა ძირკვაძე. მაკა, ჩვენთან ხართ? აჰა. შეძლებ თქვენ თვითონ გაზიარებას თუ ჩვენ გაგიწერთ? არა, ქაბატონ, ჯულია და თქვენ და გამიზიაროთ, შეიძლება. ეხლა